გამარჯობათ პატივცემულო მაყურებლებო. პირველ რიგში მინდა მივეცალმოთ ჩემ ორ ერთგულ მაყურებელს, მარიშკას და ზუკას. და მეორე მინდა ვითამაშო ეს ტიპ შვენიერი თამაში, როგორც არის თრუმოელი. აქ თქვენ უნდა აშენოთ თქვენი იმის კომპანია, რა ქვია, ნავთობის მომპოვებელი. მოდი იყოს კაი, უბრალოდ თამაში თავიდან. The heart is on turmoil. თავიდან მოგვიწევს. აჰა, Jason-ით დავიწყებ თამარს. კაი, ეს მერია. აჰა, ვერაფერს ვერ ვიყიდი აქ. მომიწევს უბრალოდ წასვლა და მიწის არჩევა, რაც ძალიან საინტერესოა. ჯერ გავგზავნით ჯოხიან კაცებს, ეგენი აქ ნავთობს ეძებენ, ფაქტიურად ასკანირებენ მიწას. გამოვტოოთ, რა თქმა უნდა, სწავლა. არ უნდა გამომეტოვებინა რა, ფული დავკარგე მაგის გამო. მან პრინციპში კაიცაა რომ გამოვტოვე, იმიტომ რომ დროის და კარგვა არ მიყვარს მე. ხო ხდებით? ეხა მიწა უნდა ვიყოდო პირველ რიგში. დავიდეთ სათხრელად. იმედია მიწასთან გამიმართლებს და ბევრი ნავთობი იქნება მანდ. გავგზავნოთ ეს ტიპი, გავგზავნოთ ეს ტიპი. დავდგათ ბაკი, რა თქმა უნდა. ნავთობმომპოვებელს ჯერ არ დავდგავ, არ მინდა. და მესამესაც გავუშვებ. იმედია ერთი და იგივე ადგილას ეს ტიპები არ დადგებიან. მიდი ტიპოვეთ სწრაფად ნავთობით, რო გადის, რო გადის. აჰა, ვიპოვეთ, მაგრამ რა ადგილას. იმედია მალე ჩავა ნავთობი, ძალიან ღრმად იმედია არ იქნება. თორე არ არის ეგ სასწაული ამბავი, ასე ვთქვათ. აქ უკან ამპოვნი, აქ არ გინდა. აჰა, აქაც უფრო ღრმად მოგვიწევს ჩასვლა, როგორც ხედავთ. ჩო, ახლა ცხენი დაგჭირდება ნავთობის გასაყიდად. რა თქმა უნდა, ნავთობის გაყიდვა ჩვენ ძალიან გჭირდება, ამ სტრაფად ვერ მოვახდენ ჩვენი ცხენების სინელის გამო. ოპა. კიდევ გჭირდება ერთი ცხენი. ცხენოსანი უფრო სწორად ბაკით და ნელ-ნელა ცხენოსანებს ბაკით. მაგათ რაოდენობას გავზდი და მოვიპოვებ და გავყიდე ამ ყველაფერს. შვენივრად მიდის ყველაფერი, რა თქმა უნდა. ერთ ტიპს დავტოვებ ნეიტრალურს, რომ აქეთკენ წაიყოს უბრალოდ. კიდევ როგორ მინდა აი ნავთობის ამომტუ ვიავა შენო, რომ კიდე მოვიპოვო ნავთობი. არა, შევინახოთ, ძალიან იაფია ნავთობი და რაღაზე გავიბანკროტოთ თავი, ასე ვთქვათ. ძალიან გაიაფდა. არა და საჭირო პროდუქტია, როგორც ხვდები. რომ გაძვირდება, მე უკვე დავიწყებ ისევ გაყიდვას. ბოლო თვე? აა, არა. პარემთვის ბოლოს გავაკეთებ თურამე. ანდა უკვე გავყიდი, იმიტომ რომ ჭირდება ფული. სასწრაფოთ რომ ჩავიყვანო ეს ტრუბა და გავყიდო ნავთობი. ამერიკაში ისევ საკმაოდ ბევრი ნავთობია, ტეხასი მანდა. შვენივრად მიდის ყველაფერი ძალიან კარგად. აქ ნავთობი ალბათ ძალიან ღრმათაა. ოპა, როგორც ფიქრობდი, ძალიან ღრმათ. კიდევ ახალ ნავთობის მაძებარს დავაყენებ. აი, ბაკი არ დამჭირდა, შემდეგში ბაკს რაც შეიძლება გვიანავაშენებ. მოპოვება. ნელა მიდის, მე უბების გაუმჯობესებას ვიყიდი.
და უფრო სწრაფად წავამოპოვება, უფრო სწრაფად გავითარდებით. ფუი. მოგებაშიც არ წავედი. აი დრო იყო ცოტა, ძალიან ცოტა. და ეგ მომწუხრებს. აა, სხვებზე მეტი მოგება მივიღე და უკვე კარგია. კაი, ამას თარა შევილია ვიკიდო. დიდი ტრუბები. ეს ბაკი არ მინდა. ტრუბა რომ არ მოვარდეს დიდი. Всё, ახლა კრედიტი ავიღოთ ამ ზისგან. დიდ კრედიტს არ ავიღებ, მაგრამ რაღაც დონემდე ავიღებ. და ახლა მიწასაც შევისყიდი. მედია კაი მიწა. თუ არა და არ გამიმართლა ძალიან. წავალ ახლა სათხრელად. უი მე. აა, всё, მივხვდი. ორი კომპანია აქვს, ძალიან კაი. წითელი და ლურჯი. სამ ტიპს გავგზავნი. და იმედია სტრაფა ტიპოვიან და არ აღმოჩნდება საშინელი მიწა. კაი. აი ამათაც პარემ ავიღებ. V S R. Всё, самზე მეტი ჯერჯერობით არც მჭirdება. სამწუხაროდ რადარი არ მაქვს, თორე კაი იქნებოდა ძალიან. ოპა, მოდიან, მოდიან, ნავწყიდიან, ვდიდრდებით. და მოგვდის ფული. ფუი, მომატყუე. რატომ მომატყუე, რატომ გამიტეხე გული? არა, არა, წითლებს ვიყიდეთ ახლა, მეციხდიან. კარგია. თან ნავთობის მოპოვება კარგად მიდის, მდიდრდებით. ქვეყანაც ვითარდება, პროდუქციის წარმოებაც მიდის. ხა ტრუბებს გავასქელებ, რომ უფრო სწრაფად წავიდეს ყველაფერი, უფრო სწრაფად ამოვტომბოთ ნავთობი. აა, ივლისს უნდა გვაქვს დრო. კიდევ ვარკვიოთ არის თუ არა ნავთობი. იმედია იქნება. კაი, გავიაზროთ, აი ამის ქვევით ნავთობი არა, აი ამ დონის ქვევით. ყოველთვის ჩავთხართ აი ამ დონის რამდენჯერმე ქვევით, რომ ოპა, აქაც ნავთობი, კაია. და უკვე გავასქელოთ ტრუბები. შვენიერია. ამაზე, ამაზე იწახდა ხო? სტრაფად, სტრაფად, თორე ნავთობი პიქს ასწრებს და ვეღარ ვასწრებთ გატანას. რაც ძალიან საშინელი რამეა, იმიტომ რომ ნავთობს თუ დავკარგავთ, ბერ ფულს დავკარგავთ რა. ამ ლოგიკურია, იმდენი ნავთობი გვაქვს აქ, რომ
მაგდენი სხვას არ ექნება. Пуй ძალიან ღრმად ჩავედი რა, ჩემთავს რა უთხარი. რა თმინდოდა ვითო. ასე ღრმად ჩასვლა. მაგრამ ფულს ვებულობ მაგისთვის, თან უამრავს. ძალიან კაია, მაშინ ღრმად ჩასვლა. ახლა თავარია კიდე ვიპოვო აქ ნავთობი. თან ბევრგან სრულიად ამოვიყვანე, აღარ დარჩა აღარანაირი ნავთობი და ფულს იმატებს. ალბათ თელ ნავთობს ამოვიტან მალე, რაც ძალიან იშვიათობაა ამ თამაში. იმიტომ რომ ნავთობი ყოველთვის დეფიციტშია. სამწუხაროდ. დეფიციტში კი არა, უამრავი აქვს ნავთობი, მაგრამ იმალება სადმე ან ძალიან ღრმათა არამე ეგეთი. კაი, ეს ტიპი ალბათ მთელი თამაში მოუწევს ზებნა. თუ ვერ იპოვის, ძალიან სამწუხარო იქნება და აი აქ დავდგავ ამ ადგილს და აი აქეთკენ მოიტანო ყველა მერტი, ცოტა ხანი. სამ ფასი იმატებს, ეგრე მოვაგროვოთ და მერე გავყიდოთ. ფასი რომ კარგი იქნება, რატოაც არა, შეგვიძლია ეგ ჩვენ თავს. აგით ჩვენ თავი გავახაროთ. აბადაველოდოც ამ ფასი იმატებს და ა მე ცხენებს აღარ ვიყიდით, ლიმიტი გვაქვს. ნავთობის გაგვითავდავს, იო? შეგვიძლია მიწამივატოვოთ. მგონი აქ მეტი ნავთობი არა, იმიტომ ტიპები მეტ ნავთობს აღარ პოულობენ. და ჩვენ კიდე მთელი ჩვენი ნავთობი გავყიდეთ ალბათ. ნუ გონი ეს ბოლო ფასია ნავთობის 1 და 2 ცენტი. და მეტ ნავთობს აღარ ვიპოვით. ალბათ აღარც ვიპოვით. ადრე მომიწევს წასვლა და უნაყოფო მიწავიღე. მაგრამ მაგ უნაყოფო მიწიდან სამაგერთ მას ბოლომდე ავიღე ყველაფერი ვილიამ. ლეველის გაჩერება. შვენიერი ფული მივიღე აქედან თან. ეხლა ვნახოთ, ყველაზე მეტი მე მივიღე. ძალიან კარგია. აჰა, ამ ტიპისგან რისკი და შემილია. თაგვი. საკმაოდ საინტერესო რამეა. ბანკიდან კიდევ მომიწევს კრედიტის აღება. Всё. Графики. Опа, შემოსავლები იზრდება და ახარჯები მოს. კარია. კიდევ ერთ ლეველს გავუშვებ აქ თამაშის და მე უკვე ვიდეოს დავასრულებ. აჰა, აქ ავიღებ. შვენიერია. მინიმალური ხარჯებით მაქსიმალური მოგებისკენ. რა თქმა უნდა, ეხა პრობლემებიც ამაქვს საკმაოდ. აი მე ღრმათ უნდა დამეჭირა, რა ვქენი. ეს კროტები, ეს ორი ტიპი და პარემ სამი იყოს და ცხენები სამი. ამას ქართულად რა ქვია და მოვიწყდა სამწუხაროდ, უნდა გავიხსენო. ქართულად ამას ქვია. საკმაოდ უცნაური სახელია, მაგრამ ქართულად თურმე მოლი ქვია.